დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად დიდი დიღმის წმინდა 100.000 მოწამის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი გახლავთ ჩვენთან სტუდიაში. დაგულოცეთ, მამა. ერთმა დაგულოცეთ, მოგესალმებით. აბობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. მამა, ჩვენი საუბრის თემა ესეთია: მოძღვრისა და სულიერი შვილის ურთიერთობა. ჩვენ, რა თქმა უნდა, კონკრეტულად განვიხილავთ სხვადასხვა საკითხს ამ თემასთან დაკავშირებით, პრობლემატურს ალბათ უფრო, მაგრამ პირველი შეკითხვა ასე მინდა დაგისვათ: რა პასუხისმგებლობა აკისრია მოძღვარს სულიერ შვილის წინაშე და რელს ვთქვათ, ან სულიერ შვილს მოძღვრის წინაშე? კი, წმინდა გრიგოლ ხანძთელის სიტყვები მახსენდება, რომ მოდლობა, ეს არის ნაცვალობა ქრისტესი, და მღვდელს თუ რაიმე მოვალეობა აკისრია, პირველ რიგში ღმერთის წინაშე. აი, გრიგოლ რობაქიძეს ხო აქვს გამოკვლეული ეს სიტყვა: მღვდელი, მღვდელის ზმნიდან ღუდვიდან მოდის, და ეს ღუდვა კიდე წვას ნიშნავს. ანუ მღვდელი უნდა იყოს ღმერთის წინაშე ცეცხლივით ანთებული, და საერთოდ ანთებული პიროვნება, რომელიც პრინციპულია, მცნებებს იცავს, ბოროტება ვერ ეკარება. აი, დაახლოებით ესეთ. ეს პირველი მოვალეობაა, რომ როგორც ყველა ქრისტიანის შეიყვაროს ღმერთი მთელი თავისი ძალით, სულით, გულით, შესაძლებლობით. ანუ ეს უნდა იყოს მღვდელის პირდაპირი, როგორც ქრისტიანის მოვალეობა, და მე როგორც პროფესიული მოვალეობა, რომ სხვისთვის იყოს მაგალითი. და სულიერი შვილის მოვალეობა ამ შემთხვევაში ჯერთი ქრისტიანობას არავინ არავის არ აძალებს. ნათლობაც ხდება, ასე ვთქვათ, ნებაყოფლობით ქრისტიანობა, და ყველაფერი ნებაყოფლობითია. და თუ ნებაყოფლობითია, მაშინ თავისი ნებით მრევლი, სულიერი შვილი უნდა ემსგავსებოდეს მოძღვარს, ვითარცა მოძღვარი უნდა ემსგავსებოდეს ღმერთს. როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ მე მომბაძეთო, როგორც მე ღმერთს ვბაძავო. და ასეთნაირად უნდა მოხდეს. ყველაფრის მიბაძვა, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. უნდა მიბაძო სიკეთეში, მოძღვარს და იმ საუკეთესოში, რომელიც მას გააჩნია. ხშირად ადამიანები უფრო მეტად მოძღვარს ადანაშაულებენ ხოლმე, თუ არ შედგა მათი ურთიერთობა, ვიდრე თქვათ საკუთარ თავში ეცებონ. არა, რაღაც იქნებ, მე ვარ დამნაშავე რაღაცა. ასეთი ადამიანები მე ვიცი, რომ თქვათ 1, 2, 3, ზოგი 5, 6 მოძღვარსაც კი გამოიცვლის, და ბოლოს მაინც უკმაყოფილოა ყველათი და ამბობს, რომ არ გამოსდის ურთიერთობა. რა ხდება აი ამ დროს? თქვათ, რა შემთხვევაში აქვს ადამიანს უფლება, არა, უფლება ყოველთვის აქვს ალბათ, მაგრამ ამას თვითონ ირჩევს, რომ შეიცვალოს მოძღვარი. ხო, ზოგადად ახლა მოძღვართან ურთიერთობის დროს ადამიანმა ღმერთი უნდა ეძებოს და არა მოძღვარი. ეხლა სრულყოფილ პიროვნებას ზოგადად ვერ იპოვის ადამიანი, და ზოგადად მოძღვარი ეს არის ღმერთთან დამაკავშირებელი, ღმერთის მსახური და არა თვითონ ღმერთი. ამიტომ საბოლოო მიზანი არის არა მოძღვრის მოძებნა, არამედ ღმერთის მოძიება, და ადამიანმა ღმერთი უნდა მოიძიოს, მისი მცნებები უნდა დაიცვას, მას უნდა ეზიაროს, მის წინაშე უნდა ცხოვრობდეს. და მოძღვარი ამაში ყველაფერში ხელის შემწყობია. მაგრამ თუ ადამიანი არა სათანადოდ გულმხურვალია ამ გზაზე, მაშინ რა თქმა უნდა შეიძლება, რომ ბოლომდე ვერ შეძლოს თავისი სულიერი მოთხოვნილებების და სულიერი მიზნის შესრულება. ამიტომ ბუნებრივია, რომ მოძღვრის დადანაშაულება ამ შემთხვევაში თითქმის შეუძლებელია. თვითონ ადამიანმა ღმერთი უნდა ეძებოს, და ვინც რაც ეძებს, იმას პოულობს ზოგადად. თუ ადამიანი დაიბნა და ღმერთს ვერ ხედავს, თუნდაც თუ მოძღვარმა კონკრეტულმა ვერ დაანახა ღმერთი, მაინც მოძღვრის დადანაშაულება არ შეიძლება. იმიტომ რომ როდესაც ლოცვაზე დგას ადამიანი, მას სული წმინდა გადმოდის, როდესაც ახსარებას ამბობს, როდესაც ეზიარება. ანუ ადამიანმა უნდა ისწავლოს სული წმინდასთან ერთად ცხოვრება. და რა საუკეთესო პირობებია, რომ ყველა მოძღვარი ანგელოზის მსგავსი და წმინდანი იყოს, მაგრამ რანაირიც არ უნდა იყოს, მოძღვარი ის შენამდე მოიტანს საღვთო მადლს. ამიტომ შენ, როდესაც მაქსიმალურად, ესე იგი, მონდომებული ხარ ღმერთთან ზიარებისათვის, შენ ამაში ყველა ხელს შეგიწყობს. ერთი ბრძენის ნათქვამი ხო არის, რომ არავინ არიო შენი მტერიო, ყოველი ადამიანიო შენი დიდი მასწავლებელი არიო. ანუ ვთქვათ, ერთ მოძღვარს რო იცვლის და მეორესთან გადადის, ეს უკვე მისი პრობლემაა, თვითონ ადამიანის პრობლემაა, იმიტომ რომ სხვაში ეძებს სრულყოფილობას და თავის თავში არა. ამიტომ ამბობს უფალი, რომ ჯერ შენი თვალიდან დირე ამოიღეო და მერე სხვისი თვალიდან მიხვდებიო, როგორ ამოიღეო, ბეწვიო. ანუ
საკუთარი თავის და საკუთარი თავის განკითხვა პირველ რიგში უნდა დააყენოს ადამიანმა. და აი მე მახსოვს ერთი ჩემი მეგობარი მოძღვრის ნათქვამი, პირველად როდესაც მივიდა აღსარებაზე, ნუ არ დახვდა მოძღვარი, ერთი სამი საათი ელოდა, ოთხი საათი ელოდა, მეთქვა რო არ მოსულიყო მეთქი, აი მზად ვიყავიო, რომ იატაკის ჯოხზე გადაკიდებულ სამოსისთვისაც მეთქვა აღსარებაო, იმდენად ჭირდებოდა მას ბოროტების მოშორება და სიკეთის შეძენა. ამიტომ პროცესი ღმერთთან დაკავშირებისას ამას მოძღვარი არ შეუშლის ხელს, რაც არ უნდა ცოდვილი იყოს. როგორც ვთქვათ, ოქროსო ტალახი ვერაფუჭებსო, ასეო მღვდლობასო ადამიანის ნაკლი ვერაფუჭებსო. ანუ მღვდლობის მადლით შენ მაინც სრულყოფილი მადლი ღვთისა გეწოდება. მამა, როდესაც სულიერიშვილის და მოძღვრის ურთიერთობაზე ვსაუბრობთ, ესეთი პრობლემაც ხშირად იჩენს ხოლმე თავს. ვთქვათ, სულიერიშვილები იმდენად უახლოვდებიან მოძღვარს და იმდენად მეგობრობენ უკვე, იმდენად ოჯახის წევრივით აღიქვამენ, რომ შემდგომ უკვე უჭირთ კონკრეტული ცოდვების აღსარებაში აღიარება მასთან. რამდენად დიდი სიახლოვე და აი რა დისტანცია უნდა არსებობდეს მოძღვარსა და სულიერ შილშორის? მათ შორის განსაკუთრებული ურთიერთობა უნდა ჩამოყალიბდეს. როგორც ჩვეულებრივ ადამიანთან, ასეთი ურთიერთობა არც მოძღვარმა უნდა დაუშვას და არც სულიერმა შვილმა. ესე იგი, თან მინდა ერთ მომენტზე ვისაუბრო, როდის ხდება მრევლის სულიერი შვილი. სულიერი შვილი უფრო მაღალი სტადიაა. როდესაც მოძღვარი და სულიერი შვილს აქვს სუფთა ურთიერთობა, სუფთა წმინდა და სულიერი ურთიერთობა, მოძღვარი ხედავს, რომ მის მრევლში არის ძალიან დიდი სისუფთავე და სურვილი ღმერთთან ურთიერთობისა. სულიერი შვილი ხედავს, რომ მისი მოძღვარი ძალიან სანდოა, სუფთაა და ის მას ღმერთამდე მიყავს და ხედავს თავის ცხოვრებაში, რომ ნელ-ნელა სრულყოფილებისკენ მიდის პიროვნული მიმდინარეობა მის ცხოვრებისა. ამ დროს უკვე სულიერ მოძღვარსა და მრევლს შორის ყალიბდება ესე მამაშვილური ურთიერთობა და ბუნებრივია, რომ აი ეს არის განსაკუთრებული ურთიერთობა. აი როგორც განსაკუთრებული უნდა იყოს მამასა და შვილს, დედასა და შვილს შორის ურთიერთობა, იმიტომ რომ სასიცოცხლოდ დამოკიდებული არის შვილი თავის მშობლებზე. და სულიერ მოძღვარზეც ასეა, იმიტომ რომ სულიერ მოძღვარს ადამიანი მიყავს დედამიწიდან ღმერთისაკენ, წუთის სოფლიდან მარადიულისაკენ. და აქ თუ მე ასე ვთქვათ, რაღაც ადამიანური ბრჭყალებში ჩასვლით ვამბობ, ზედმეტად ადამიანური ურთიერთობები ან ძმაკაცობაში გადავიდა ეს ყველაფერი, მერე უკვე ადამიანი თითქოს შეიძლება ღმერთი დაკარგოს. და ამ შემთხვევაში ალბათ უფრო მოძღვარმა უნდა დაიცვას ის დისტანცია, იმიტომ რომ ვთქვათ, გუშინ და გუშინწელ მოსულმა ეკლესიაში შეიძლება ეს საზღვრები არც იცის. მაგრამ მოძღვრის მოძღვრობაც ალბათ ამაში უნდა გამოიხატებოდეს, რომ ადამიანურად კი არა, სულიერი ურთიერთობები უნდა აიგოს მრევლსა და მოძღვარს შორის. და ეს ყველამ უნდა ვისწავლოთ. და წინა კითხვასაც დავასრულებდი, მე გამომჩნდა, როდესაც ადამიანი იცვლის ერთი მოძღვრიდან მეორეს, მეორიდან მესამეს, ეს ბოროტი ძალის ერთ-ერთი ილეთია, რომელსაც უტარებს ასე ვთქვათ ადამიანს და სულიერ ცხოვრებას აღარ აცლის მერე. იმიტომ რომ თუ ესე იგი მცენარე ერთხელ ამოგლიჯე თავისი მიწიდან, მერე ის კარგად ვერ გაიხარებს სხვაგან და ჯობია რომ ვთქვათ თავის მოძღვართან იყოს. და ისე კითხვის თვალსაზრისით, ცოდნის მიღების თვალსაზრისით, გასაუბრების თვალსაზრისით შეიძლება ნებისმიერ მოძღვართან გაისაუბრო ეს. ეხლა თუ ადგილს იცვლი და თუ მდგომარეობა გეცვლება და სხვა ქალაქში გადადიხარ, სხვა ქვეყანაში, ბუნებრივია რომ სხვა არ. მამა, ალბათ თქვენ შეგიმჩნევიათ ისეთი სამრევლოები, სადაც გაფეტიშება ხდება მოძღვრის, მისი პიროვნების კულტი იქნება და ხშირ შემთხვევაში მისი თითოეული სიტყვა, ვთქვათ, იქნება ეს ამბიონიდან წარმოთქმული თუ ისე პირად საუბრებში. და ასევე იქნება ეს, ვთქვათ, როგორც სულიერ საკითხებთან მიმართებაში, ასევე შეიძლება ეს იყოს, ვთქვათ, პოლიტიკური და სხვა ყოფითი საკითხები, აღიქმება როგორც ღვთის გამოცხადებად და მორჩარა ხან მამაო, თქვა ეს ასია და იმის იქით ვეღარ იხედებიან. აი ესეც რამდენად სახიფათოა. ხან ნინომ თქვა, ეს მეორე უკიდურესობას ვამბობ მე. ერთი რომ ზედმეტად უახლოვდებიან და მეორე რაღაცა შიშიც კი არსებობს, დისტანცია დაინახავენ, მოდის
მოკეთ რაღაცა აფორი აქტებიან, მე რეიტყან რომ შემეხო, წყალი შემესხა და რაღაცა გადადის ხოლმე სხვა რაღაცაში ეს ყველაფერი, ფანატიზმში. კი, ესე იგი მრევლის მხრიდან რომ არაჯანსაღია, ჩანს ეს ყველაფერი. ეს შესაძლებლობები არის, იმიტომ რომ ზოგი გუშინ მოვიდა, გუშინ წინ ზოგმა შეიძლება, ზოგი შეიძლება ასე ფიქრობს, ზოგი შეიძლება ისე ფიქრობს. Вот там შემთხვევაში მე მაინც მიმაჩნია რომ თავარი მოძღვარია. მოძღვარი როგორც დაუშვებს ურთიერთობებს ასე მოხდება საერთოდ იმ სამრევლოში. მოძღვარმა ზოგადად როგორც თქვით ღმერთის ადგილი არაფრით არ უნდა დაიკავოს. იონე ოქროპირი პირდაპირაც ამბობს მოძღვარი რომელიც აი მაგ ადგილს იკავებს რასაც თქვენ ბრძანეთ მრევლის წინაშე რომ ისი სიტყვა მთავარია და ყველაფერს თვითონ საზღვრავს. დიახ. ყველაფრით პოლიტიკიდან დაწყებული და სულიერებით დამთავრებული ასეთებზე იონე ოქროპირი ამბობს რომ ფრთხილად იყავითო ღმერთის ადგილი არ დაიკავოთო თორემ ეს გავსო იმას რომ ოდესაც ქორწილის დროს ნეფე პატარძლის ურთიერთობაში მეჯვარერო ნეფის ადგილს იკავებს ეს არის ამაზრზენი და ამას არავინ არ ითმეს ადამიანურ ურთიერთობებში და აი ღმერთსა და ადამიანს შორის ასეთი ჩარევა არ უნდა მოხდესო, თორემ ეს არის ძალიან დიდი ესე იგი შეცდომა მოძღვრის მხრიდან ღმერთის წინაშეც და ადამიანის წინაშეც. მაგალითად მეც რომ მოძღვარი ვარ, მე ყველანაირად ვფრთხილდები და ვფრთხილობ ამ მომენტს ეკლესიაში მოსული ადამიანი, მე მინდა პირადად ღმერთს დავაკავშირო. ეს რეალურად ასეც უნდა მოხდეს. მე თავს აღვიქვამ მესამე პირად. მე ვარ ვთქვათ ღმერთის მსახური და გნებავს ადამიანის მსახური. ამ სიტუაციას ვემსახურები მე ღმერთისა და ადამიანის ურთიერთობას და მე მათ შორის რო ჩავდგე არაფრით არ შეიძლება და თუ მრევლს ჭირდება რაიმე ქადაგება მე ღმერთის სიტყვა უნდა განუმარტო მას და მეორე მხრივ ეფრემასური ამბობს რომ მრევლმაც რომ მოისმინეო მოძღვრის სიტყვაო მაგრამ გადაამოწმეო სახარების მიხედვითო ყველანაირი სიტყვა არ მიიღო. ამიტომ ბუნებრივია რომ მოძღვარი უნდა უფრთხილდეს პირველ რიგში და ჩამოაყალიბოს მრევლის სულიერი ზრდა უზრუნველყოს და ღმერთისაკენ სვლა და მეორე მხრივ მრევლი უნდა იყოს თვითონ ფრთხილად რომ ღმერთის გარეგანი სიტყვა არ მოისმინოს. ნინო ვერ შეკითხავს დავსვამ აქვე თუ შეიძლება ანუ შიში ვახსენე წეღან სიტყვა ვთქვათ აი ესეც ალბათ არაჯანსაღი დამოკიდებულება რატომ უნდა გეშინოდეს შეიძლება რიდი გქონდეს რა თქმა უნდა ეს ნორმალურია მაგრამ ადამიანი რომელიც ხადაგებს და თვითონ უნდა იყოს მაგალითი თავდაბლობის სიყვარულის ნებისმიერ ურთიერთობაში რატომ უნდა გამიჩნდეს მე მის მიმართ შიში არა უნდა მეშინოდეს თქვა ჩემი ცოდების და ჩემი ცხოვრების რა ხაცა კი არაბუნებრივია ხო ესეც არის თუ არა პრობლემა მამა პრობლემა რა თქმა უნდა პირველად დავიწყოთ იქიდან რომ როდესაც შენ მიდიხარ ეკლესიაში მე ქრის მოვინათლე და მივედი ეკლესიაში ეს ჩემი პირადი ნება არავინ არ დამაძალა არავინ არ მიყიდა სადმე და იქ არ დამაყენა ჩემი ნებით მივედი და მივედი იმიტომ რომ მე ღმერთი მოვიძიო და ღმერთს ვეზიარო და ბუნებრივია ეს პროცესი უკვე მოძღვარმა უნდა უზრუნველყოს იმიტომ რომ მე ბოლომდე არ მესმის საიდუმლოებები ბოლომდე არ მესმის ის ნაბიჯები რომელიც მე უნდა გადავდგა და ბუნებრივია რომ მოძღვარმა ეს უნდა უზრუნველყოს მაგრამ თუ იქ უკვე შიშია რომ ეს არ გააკეთო სიმკაცრე სხვა არის და საჭიროც არის ალბათ ხო არა სიმკაცრე შენ თავს შენი თავის წინაშე მკაცრი უნდა იყოს ზოგადად თორე ყველაფრის ნება თუ მიეცი შენს თავს მაშინ ქრისტიანობა არ გამოვა ასკეტი ვერ იქნები ასკეტად ვერ ჩამოაყალიბებ საკუთარ თავს და ამიტომ ალბათ მოძღვარმა ხელი უნდა შეუწყოს და აი იდეალური მოძღვარი როგორ ვთქვა იდეალური სახე მოძღვრის არის თვითონ იესო ქრისტე რომელიც როდესაც საჭირო იყო მკაცრი იყო და მკაცრ სიტყვას ეუნებოდა მაგალითად პეტრე მოციქულმა როდესაც მას არასწორი რაღაცა უთხრა რომ ნუ იქნებაო და შენ ჯვარს ნუ ეცმებიო ქრისტემ უთხრა განვეთ ჩემგან სატანაო ანუ უმაღლესად უარყოფითი სიტყვა უწოდა თავის უერთგულეს მოწაფეს სხვა დროს ეუნება რო ხო რომ ნეტარი ხარო შენო და თავისთან აყავს და ერთად არიან ერთად ცხოვრობენ ანუ უახლოესები არიან მაგრამ ამასთანავე გარკვეული დისტანცია იგრძნობა გარკვეული ისე როგორც მოძღვარსა და ასე ვთქვათ მოციქულს შორის იყო ანუ ქრისტესა და მოციქულებს შორის იყო ეს იდეალური მომენტია მეგობრები იყვნენ ქრისტემად ფეხები დაბანა მაგრამ ამასთანავე მკაცრი იყო როდესაც მოციქულები რაღაცა ბოროტებისკენ მიიდრიკებოდნენ ხოლმე და ცდებოდნენ რაღაც ამა თუ იმ მიზეზის გამო თქვათ ფილიპე ითხოვდა ქრისტესგან რომ მოითხოვეო და აღგავეო პირისაგან მიწის ეს უკეთური ადამიანებიო რომელიცო შენ წინაშე ხმასა და ხელს იღებენო და
ამ დროსაც მკაცრად გამოავლინა უფალმა მის მიმართ გამოვლინება იყო. ასე რომ აი მოძღვარი და მრევლი ეს ისეთი ცოცხალი ორგანიზმია, რომელიც უნდა ვსწავლობდეთ ქრისტესგან, ვეზიარებოდეთ სულიწმინდას და გვიყვარდეს ერთმანეთი. და სადაც სიყვარულია, იქ ზომიერი სიმკაცრე აუცილებლად იქნება, ისე როგორც მშობლებსა და შვილებს შორის. თუ ყველაფერი წესრიგშია, მაშინ სიხარული ზეიმობს, სიყვარული ზეიმობს. მაგრამ თუ ბოროტი ძალად ცდილობს, რომ ადამიანი, ასე ვთქვათ, არასწორად წარმართოს მისი ცხოვრება, ამ დროს მოძღვარი უნდა ჩაერიოს ხან მკაცრად. და მკაცრადაც კი, ეს ბუნებრივია. როგორც ახლა ქირურგი ერევა ადამიანის ცხოვრებაში და ძალიან მკაცრად ექცევა ადამიანს, დააწვეს და გააჭრის რაღაცა ოპერაციას. მაგრამ შედეგი აქვს. მკაცრად იქცევა ქირურგი, მაგრამ შედეგია საუკეთესო. ის მისი ფიზიკური გადამშენელია მოძღვარის სული. არნიშნავს, რომ ის ძულს, ის ადამ პირიქით უყვარს და იმიტომ აკეთებს. ნუ სიმკაცრე აუცილებელია, მამო, შევთანხმდით ამაზე, თუმცა რაღაცა ფორმა უნდა იყოს ისეთი შერჩეული, რომ მრევლის სულიერი შვილი, მითუმეტეს ახლად მოსული ეკლესიაში, არ დავაფრთხოთ ამ სიმკაცრით. აი თქვენ დიალოგში თქვით დასაწყისში, რომ მოძღვარი არის მაგალითი სულიერი შვილისთვის და აქედან გამომდინარე გამიშა ესეთი შეკითხვა, რამდენად აუცილებელია, რომ მოძღვარმა გამოიჩინოს განსაკუთრებული სიფრთხილე მრევლთან ურთიერთობაში. აი ხშირად გამხდა რა, ან ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მხდულები კრიტიკის ობიექტები, ძალიან ხშირად უსამართლოდ ვაღიაროთ, მაგრამ ხშირად სამწუხაროდ შესაძლოა სამართლიანიც ყოფილიყო კრიტიკა, აჭრელებულია იგივე მედია სივრცე ამ რაღაცა შემოტევა გვაქვს ესეთი საინფორმაციო. აი რამდენად აუცილებელია, რომ რადგანაც ჩვენ ვთვლით, რომ მოძღვარი არის ჩვენი მაგალითი, მეტრი ვზომავთ მისით ჩვენს ცხოვრებას, რამდენად აუცილებელია ის იყოს ძალიან ფრთხილი, როგორც ურთიერთობაში ზოგადად სულიერ შვილებთან. ესე ბუნებრივია, როდესაც ვთქვათ ადამიანი ჩვეულებრივი ერისკაცი, რასაც გააკეთებს იგივე მოძღვარმა რო გააკეთოს, ეს არაბუნებრივია და არა ჩვეულებრივია. და ჩვენ როდესაც გულშემატკივრის პოზიციიდან უყურებთ ამას, ბუნებრივია რომ გული ფტკივა და არ გვინდა ეს იყოს. და ეს ჩვენი სულიერი მოთხოვნელებიდანაც მომდინარეობს, იმიტომ რომ მოძღვარი მაგალითია, ნაცვალია ქრისტესი. ანუ ქრისტეს ფიზიკურად ვერ ხედავთ, მაგრამ ხედავთ მის ნაცვლად მოძღვარს, რომელიც სულიწმიდით მადლითაა სავსე, რომელიც უნდა იყოს მაგალითი მრევლისთვის. მაგალითად, როგორ უნდა იმარხულო, მოძღვარსო შეხედა, უნდა მიხვდე. როგორი თავშეკავება უნდა ქონდეს, მოძღვარსო შეხედა, უნდა მიხვდე. როგორი მლოცველი უნდა იყო, მოძღვარსო შეხედა, უნდა მიხვდე. და ბუნებრივია, ეს არის მოძღვრისთვის ძალიან დიდი მოვალეობა. იოანე ოქროპირი ბრძანებს, რომ სამწუხაროთა მოძღვართა უმრავლესობა ვერ ცხონდებაო, იმიტომ რომ ესო არისო ძალიან დიდი მოვალეობაო და ძალიან რთული საქმეო შესასრულებლად და სულის დიდ სიწმინდეს მოითხოვსო. ამიტომ მოძღვარი რო თვითონ უნდა განვითარდეს და თვითონ სიწმინდისკენ სრულყოფილდებოდეს, ეს აუცილებელზე აუცილებელია. თვითონ უნდა გახდეს სრულყოფილი და ეს პროცესი ისეთი კი არ არის, რომ მე ვდგავარ ერთ ადგილას, მაგალითად მოძღვარი, და ჩემთან ვინც მოდის, ვასწავლი რაღაცას. არა, მე სპირადად უნდა ვითარდებოდე და სულიერებაში უნდა წარმატებას ვახცევდე. და ეს ცხოვრება ასე უნდა მიმდინარეობდეს. თუ მოძღვარს არ აქვს პირადი სულიერი ცხოვრება, მაშინ ის აუცილებლად მას განსაცდელების შემთხვევა პირადად და ბუნებრივია, რომ წყემს თუ დასცემსო, როგორც ამბობს უფალი, მაშინ ცხრებიც გაიფანტებიანო. და ამიტომ ბოროტი ძალა განსაკუთრებით წყემს ებრძვის სასულიერო პირს, რომ თქვათ ის რაღაცნაირად გადაიყვანოს გზიდან და მერე შეიძლება მრავალ ადამიანსაც, ასე ვთქვათ, ცხოვრება აურიოს ამან ყველაფერ. მაგრამ მაინც ვისაც რისი დანახვა უნდა იმას ხედავს. ხო, ესე კი ბუნებრივია, მაგრამ როგორც ვთქვით, ეს პროფესია, თუ მას პროფესიად აღვიქვამთ, ეს მსახურება ძალიან დიდ სულიერ დონეს მოითხოვს. და თვითონ სასულიერო პირი, როდესაც შერჩევა ხდება მისი, განსაკუთრებულ კრიტერიუმებს უნდა აყალიბებდეს. და ბუნებრივია, ეს წმინდა წერილშიცა, მოციქულთაგანაცა, მაცხოვრისგანაცა. და ბუნებრივია, რომ პირველი რაც უნდა ქონდეს მოძღვარს, ეს არის უსაზღვრო სიყვარული ღვთისა და უსაზღვრო სიყვარული ადამიანისა. ეს თუ გაქვს, შენ რაც არ უნდა ნაკლი გქონდეს,
მაგრამ მე როცა ხედავ ადამიანს, რომელსაც ღმერთი უსაზღვროდ უყვარდს და მე უსაზღვროდ მიყვარს, მეც უსაზღვროდ მიყვარს ის. იმიტომ რომ ვენდობ იმას და თუ მას არ აქვს კონკრეტულად ღმერთის მიმართ თუ დაბრკოლდა, თუ წინ ვერ წავიდა, ხო, მერე უკვე რაღაცა ეს პრობლემები იჩენს თავს, რომელსაც ჩვენ ყველანი უნდა ვებრძოლოთ და ჩვენ გვჭირდება, მაგალითად ძლიერი მეომრები გვჭირდება, კარგი ჟურნალისტები გვჭირდება, კარგი მეცნიერები და ბუნებრივია, რომ წმინდა სასულიერო პირები გვჭირდება და ეს ბუნებრივია, ჩვენც ამიტომ ვლოცულობთ მათთვის განსაკუთრებულად, რომ მათ შეძლონ, რომ პირადი სულიერი ცხოვრება წარმართონ სიკეთისაკენ, ღმერთისაკენ, რაღაცა კმაყოფილ და ერთ მდგომარეობაში კი არ გაჩერდნენ, სიკეთისკენ წავიდნენ. ამისთვის მრევლი განსაკუთრებულად ლოცულობს მისთვის და ღმერთი შეეწიოს მასაც და ჩვენი გულშემატკივრობაც, რომ ეს პრობლემები თუ არ იყოს და თუ არ არის, ნუ ბუნებრივია არ უნდა მოვიგონოთ და არც უნდა. რა თქმა უნდა. მამალკა, ცოტა დრო დაგვრჩა, ამის შესახებაც მინდა კითხოთ. ცხადია, არ კავათობს ალბათ არავინ იმაზე, რომ თბილი ჯანსაღი და მამაშვილური ურთიერთობა უნდა იყოს სულიერშვილსა და მოძღვარს შორის. მთელი 20 წუთი პრინციპში ამაზე ვსაუბრობთ. მაგრამ ალბათ ესეც შეგიმჩნევიათ, რომ ზედმეტად, როგორ თქვა, მინდობილნი ხდებიან საკუთარ მოძღვრებზე. აი, მაგალითად ისეთ ყოფით რაღაცებს ეკითხებიან, მაგალითად საწავიდეს, რა ჩაიცვას, არა, კურთხევის მისაღებად ხა ცოტა. აი, ეს არის თუ არა ნორმალური და ეს მოძღვრების ალბათ, ნუ ეს არაფერ შეიძლება. მე პირადად ამას არაფრით არ ვემხრობი და მე როდესაც შესაბამისი კითხვით მომართავენ, მაგალითად ერთხელ მკითხეს, რომ ისე მობილური უნდა ავიღო და ჯეოსელში ჩავერთო თუ მაქთიშიო და მე ვთქარი, ეს რა შუაში მოძღვა, არა, მაშინ ბილაინი არისო, მეტად უჩაერთო, ორი არჩევანი იყო, ალბათ ჩაერთო. უბრალოდ მოძღვრის მიმართ ეს კითხვა არ უნდა იყოს, უბრალოდ მე ეს აუხსენი, იმიტომ რომ შენ ახლა ჩაიში სამ კოს ჩაყრი თუ ოთხ კოს ჩაყრი, ეს არის შენი პირადი გემოვნების ამბა, როგორ შეიმოსები, ყველას თავისი გემოვნება აქვს. ქართველებს მაგალითად საოცარი ჩაცმულობა იცის თითოეულმა ქართველმა და სწავლა არ ჭირდება ამაში და ანუ შენ ხარ ავტონომიური, შენ გაქვს შენი გონება, გული, სული, ტრადიციები, ყველაფერი, მენტალიტეტი და ეს ამას არ უნდა შეეხოს მოძღვარი. ნინო, აღარ ჭირდება, მამა, რატო თქვით ეგა? ილაიში, ეს მარტივში ჯეოზეულშია, უკაცრავად. და ბუნებრივია, რომ როდესაც შენ გაქვს შენი აზროვნება, მოძღვარი ამას არ უნდა შეეხოს და შენ უნდა მოქცეს საშუალება, რომ ყველაფერი შენ გადაწყვიტო, ყველაფერი. პატარა ბავშვი რო ასწავლის სიარულს, ახლა მთელი ცხოვრება ესე ხო არ უნდა ატარო, ასწავლი. ზოგჯერ მიუშვებ, ხო, რომ თანდათან ესე რო ასწავლი წონასწორობის დაკავებას, მერე ცდილობ, რომ დამოუკიდებლად იაროს და მიზანი არის ის, რომ საერთოდ დამოუკიდებლად იაროს ამ ადამიანმა. და ასეც არის. და სულიერებაში ზუსტად ასე უნდა მოხდეს. არ უნდა შევზღუდოთ ადამიანები იქ, სადაც არ არის შესაძღუდი. უბრალოდ ღმერთისაკენ სავალი გზიდან თუ ოდნავ გადაუხვია, აი ეს უნდა მივანიშნოთ. დიახ. მოკლედ რომ გვიპასუხოთ, რა შემთხვევაში ედება, ალბათ ესეც ინდივიდუალურია, მაგრამ აიც რომ გვიპასუხოთ, სულიერშვილს საშელი და თქვათ, აი რა ფორმით ხდება ეს, ან როგორ უნდა მოხდეს? ეკლესიაში სიმეულო იყოს მეტად. სასჯელი და ყველაფერი არის აი ღმერთისაგან, როდესაც გადაუხვევს ადამიანი. ნუ უფალი რას ამბობს? მის ჩემთან არ არის, ის ჩემი წინააღმდეგიაო. ესე იგი, თუ ღმერთთან არა ხარ, ეშმაკთან ახარ და სასულიერო პირი ვალდებულია, რომ შენიშვნა მისცეს სულიერ შვილს, რომელსაც შეიძლება გადაუხიოს ღმერთისაკენ სავალი გზიდან. და გადახვევა ამ შემთხვევაში აუცილებლად ეშმაკისაკენ ხდება და ახლა ეშმაკის დაყრილსაკენ გზა და დაგებულ მახეში რომ არ გაება, მთელი დიდი ჟულის კანონი ამას ეძღვნება. დიდი ჟულის კანონი არის კანონთა კრებული, რომელიც შენ გიცავს ბოროტი ძალის ზემოქმედებისაგან. და ვინც ამ კანონებში ჩაეტევა, ის ბუნებრივია ცხონდება და სასულიერო პირი არის ადამიანი, რომელმაც ღმერთისაკენ სავალი გზის გზები იცის და შესაბამისი კანონებით მოქმედებს, რომ ეს გზა იქნეს დაცული და ეკლესია და თვითონ სულიერი შვილები და მათი სიმშვიდე. და დანარჩენში ადამიანი არის ღმერთის ხატი და მსგავსი. შენ გაქვს შენი გონიერება, შემოქმედების უნარი, თავისუფლება. მე ამას არ უნდა შევეხო. შენ შენი ნებით ხარ ქრისტიანი. უბრალოდ აი ეს შენში უნდა იყოს, ეს შემოქმედების უნარიც, გონიერებაც, თავისუფლებაც და ყველაფერი შენ უნდა გადაწყვიტო, ყველაფერი. მაგრამ აი ღმერთისაკენ სავაგზაზე ჩვენ ერთად უნდა ვიაროთ და უფრო ადვილია, როგორც მთის მწერვალისაკენ, ესე იგი, მთასვლელები ერთად მიდიან, გნებავს ერთ თოკში ჩაბმული მიდიან, რომ არც ერთი არ მოწყდეს და არც ერთი არ დაიკარგოს.
დიდი მადლობა, დასაკარგი ნამდვილად არ ყავს ეკლესიას არც სულიერი შვილი და არც სულიერი მოძღვარი, ჯვარი ფწერია. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ შენდობას ვითხოვთ, თუ ვინმეს გული აგულიანეთ, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ დავსვათ ის შეკითხვები, რომლებიც თვითონ ტელემაყურებელს აინტერესებს და რომელიც დღეს აქტუალურია. საინტერესო და აუცილებელი თემა, რომელიც ყოველთვის განმარტებული უნდა იყოს. დიდი მადლობა თქვენ ამ განმარტებებისთვის. შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს მოძღვრისა და სულიერი შვილის ურთიერთობის შესახებ გვესაუბრებოდა დიდი დიღმის წმინდა 100,000 მოწამის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი.